არის შემოგვიერთა მარიამ ბაჯელიძე, მოძრაობა სირცხვილის ერთ-ერთი ლიდერი. საღამოშვიდობის მარიამ. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ერიკით მადლობა. პირველ რიგში 8 თვე გავიდა, მოკლედ 20-21 ივნისის ღამიდან. საკმაოდ ისეთი მძიმე დღე იყო. ჯერ გავრილობი ვიხილეთ პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე, შემდგომ ვიხილეთ ადამიანები, რომლებსაც უსწორდებოდა პოლიცია და შეიძლება ითქვას, რომ იმდენად რამდენადაც საკმაოდ კივნეული წარსული და გამოსილება აქვს ამ ხრივ. და ამ თემაზე საუბრობთ ინსტიტუტში გადაცემის პირველ ნაწილში, კიდევ უფრო მძიმე იყო ამ კადრების ყურება. რა გვახსენდება 20 ივნისის ღამიდან 8 თვის შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ 8 თვეა სირცხვილი, ასეთი ჰეშტეგიც გვაქვს დღეს. 8 თვის გახდა მოკლედ ის ამბავი, რის გამოც თქვენი მოძრაობა დაარსდა, რა გვახსენდება პირველი 20 ივნისის ღამიდან. პირველი იცით რა არის ბრად დროგადის თავიდან როცა ახალ მომხდარი იყო სამბავი უფრო ნეგატიური ემოციები მქონდა მაგრამ ახლა როცა დრო გავიდა თითქოს უფრო პოზიტიურად უყურებ ერთ ამბავს, თავარ ამბავს. მგონია რომ გარდამტეხი პროცესი იყო საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ სამოქალაქო მოძრაობამ და სამოქალაქო საზოგადოებამ მაჩვენა თავისი სურვილი ძალიან ღია და დაუფარავად და ძალიან ხმამაღლა კიდევ ერთხელ თქვა რომ მას არ სურს საქართველოში რუსული გავლენების გატარება და არ სურს საქართველოს რუსული კუთხით და გზით განვითარება. მიუხედავად იმისა რომ ადამიანები სახიჩოდნენ და სახელმწიფო აშკარა ძალას გადაამეტა და ძალიან სამართლოდ მოექცა მართლაც, ჯერ ერთი იმით, რომ კოლაბორაციაში შევიდა მტერთან და შემდეგ იმით, რომ ამის განპროტესტებელ ხალხს დაუპირისპირდა ძალით. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც მგონია, რომ არც ის მსხვერპლი ჩაივლის უკვალოდ, რაც ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებამ გავიღეთ და არც მოთხოვნები დარჩება რაღაც გვერდზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სადეს ამას შემდეგ ჩვენი დისკრედიტებაც, რაღაც პროტესტის მარგინალიზებაც, თუმცა რაც შემიძლია თქვა არის ის, რომ ამ 8 თვის განმავლობაში წარმოჩინდა ძალიან ისეთი უშრეტი და დაუღალავი შრომა კოლაბორაციონიზმის წინააღმდეგ, ოკუპაციის წინააღმდეგ და ნებისმიერი ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც არ გაითვალისწინებს ადამიანების აზრს და ადამიანების ნებას. მარიამ, გითხარით, აი რა როლი ითამაშა გავრილოვის ჩამოსვლამ ოპოზიციის გაერთიანებაში? დღეს ხედავთ ჩვენ, რომ ოპოზიცია ძალიან რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებების და განწყობების პარტიებიც კი ერთად დგანან. იყო თუ არა 20 ივნისის ღამის ფაქტორი მათ გაერთიანების საქმეში? იცით, ჩემი აზრია, რომ 20 ივნისზე მეტად შემდგომა პროცესებმა განაპირობა მათი გაერთიანება. რაღაც არ მინდა რომ ისე გამომივიდეს ძალიან ქედმაღურად, მაგრამ თვლი რომ მოძრაობა სირცხვილია, სამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი, სწორედ იმიტომ რომ რაღაც მოახერხეთ ამ ბევრი ადამიანის ერთი საერთო მიზნის თვის გაერთიანება და გონია რომ დღესდღეობით როცა ეს ადამიანები ერთად შედან მაგიდასთან, მოლაპარაკებს მაგიდასთან, ამაში მნიშვნელოვანი როლს ჩვენც მიგვიძღვის და არა მარტო რაღაც რამდენიმე წევრ სირცხვილეს, არამედ სამოქალაქო საზოგადოებას ყველას, ვინც აპროტესტებდა 20 ივნისის ამბებს. სიმართლე გითხრათ, ანუ ოპოზიციის საქმეა ეს თვით როგორ წარმართავენ ამ მოლაპარაკებებს ერთმანეთთან და რა სიზამდე როგორ მოიქცევენ, თუმცა ჩვენ როგორც სამოქალაქო საზოგადოებას, როგორც ანუ პარტიული ინტერესების არ მქონე ადამიანებს გვაქვს პროტესტი, მათ შორის იმის მიმართაც, რომ ამაგიდასთან ხედავთ რუსეთთან საკმაოდ ისეთ კარგი კონტაქტების ადამიანებს, ვთქვათ როგორც არის რაღაც აკაკი ასათიანი და ნინო ბუჯანაძე და ასე შემდეგ. თუმცა კარგი ფაქტი არის ის, რომ რეალურად ყველა ოპოზიციურმა ძალამ უმრავლესობამ ნახა ის გამაერთიანებელი წერტილი და გადაწყვიტეს, რომ ერთობლივ ძალებით შეუტიან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს საქართველოში. არ ვიცი შემდგომ როგორ განვითარდება საარჩევნო პროცესში ამას როგორ თარგმნია და რას იზამენ, თუმცა დღესდღეობით ეს პროცესი საკმაოდ გამოწვეულია. მარიამ, ჩვენ ბუნებრივია მთელი ამ დროის განმავლობაში ჩვენი გუნდი, ჰეშტეგის გუნდი და საზოგადოებრივი მოძრაობის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს გუნდი ვაშუქებდით ამ მოვლენებს. 20 ივნისის აქციების შემდგომ სამი ძირითადი მოთხოვნა იყო აქციებზე და დაკავებული ადამიანები არიან პოლიტპატმირები და უნდა გათავისუფლდნენ, გადადგეს გიორგი გახარია და პროპორციული არჩევნები. პროპორციული არჩევნები იყო მოთხოვნა, რომელსაც ხელისუფლება დაეთანხმა და
შედეგად მიგვაჩნდა მთელი ამ დროის განმავლობაში, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ამ პროტესტმა ის შედეგები, რაც თავის დროზე მოითხოვა მოთხოვნის სახით დააყენა, ვერ მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ არ უარყოფ იმ შედეგებს, რომლებზეც ეს მოძრაობა გავიდა. რა უნდა გაკეთდეს ეს მომავალში იმისთვის, რომ ასეთი აქციელები, ჩვენ წინა ბლოკში ვანომერაბიშვილზე საუბრობდით, ვანომერაბიშვილს რაც არ ბევდა აქციას, გიორგი გახარიაც არ ბევდა აქციას და შემდგომში თუ იქნება ვიღაცა, არ ვიცი, სახელდაგვარს არ ვიტყვი, ვინც იქნება იმან, რომ ვეღარ გაბედოს მოქალაქეების ძინაამდე ძალის გამოყენება, როდესაც პროტესტი სამართლიანია, რა უნდა გაკეთდეს ამისთვის სამოქალაქო აქტივისტებისა, მედიის თუ პოლიტიკური ოპოზიციის მხრიდან? პირველი და მთავარი მოთხოვნა ჩვენი რაც იყო, ეს იყო პროპორციული არჩევნები. რომ რაღაც ეს ჩვენი რამდენიმე ადამიანის ან იქ შეკრებილი ადამიანების რაღაც მოსაზრება კი არ არის, არამედ ეს არის ძალიან კარგად დატესტილი სხვადასხვა ქვეყნების მაგალითზე და განსაკუთრებით ეს ქვეყნების მაგალითზე, რომელთაც საბჭოთა წარსული აქვთ. მე მგონია, რომ ნებისმიერი ხელისუფლება ადათოგენ გადაამეტებს ძალას, თუ ის იქნება მოსული ხელისუფლებაში ერთპიროვნულად და თუ იქნება დამოკიდებული ერთი ადამიანის ნებას, ან თუ რაღაც თუნდაც ერთი კოალიციის გარშემო იქნება რაღაც გაერთიანებული, ხო, ერთნაირად მოაზროვნე ადამიანები იქნებიან ხელისუფლებაში. სწორედ ამიტომ პროპორციული არჩევნები მგონია გამოსავალი და აუცილებლად მისაღები. ახლანდელი როგორც ვარ, ანუ 2024 წელს უნდა იყოს პროპორციული არჩევნები კონსტიტუციაში ასე წერია, თუმცა არ ვიცი ბიძინაივანიშვილი რას იზამს და როგორ შეცვლის კონსტიტუციას, იმიტომ რომ ამის საშუალება აქვს, იმიტომ რომ კონსტიტუციური უმრავლესობა მას აქვს, თუმცა მგონია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რომელი ხელისუფლებაც არ უნდა მოვიდეს და როგორ რაც არ უნდა მოხდეს, ყველა ვარიანტში ან ჩვენ ისე უნდა მოვითხოვოთ პროპორციული არჩევნები და მიუხედავთ იმისა, რომ ეს თავიანთი დაპირება უკან წაიღეს, მოძლობა სირცხვილეს, ანუ არ შეუცვლა თავისი დღის წესრიგი, ჩვენ ისე ვითხოვ პროპორციულ არჩევნებს და არის ხოლმე რაღაც მოსაზრებები, რომ უკვე დაგვიანდა და აზრი აღარ აქვს და მარტში თუ არ მოგვცან, მე აღარ იქნება. არ გვაინტერესებს მართლა. ცნობა სჭირდება მხოლოდ ნება, პოლიტიკური ნება და ეს ნება უნდა დადგეს 2020 წლის არჩევნებამდე. იმიტომ კი არა, რომ ვთქვათ 2020 წელს არჩევნების ამ ვთქვათ იმავე წელსში, ხო, შერეულ სისტემაში ბიძინაივანიშვილი ვერ დამარცხდება. გონია ძალიან მარტივად შეება მის დამარცხება ოპოზიცია თუ იმოქმედებს სწორად და გაერთიანებულად. ამიტომ არა, იმიტომ რომ ისევ და ისევ არ მოვიდეს ერთი ხელისუფლება და არ აქვს მშობელი რომელი ხელისუფლება მოვა, არ იყოს ის დამოკიდებული მხოლოდ თავის ამბიციებზე. ამიტომ კიდე პროპორციული არჩევნები და ამიტომ მოძრაობა სირცხვილე ბოლომდე მოითხოვს ამას და ბოლომდე იქნება დღის წესრიგში ამ პროპორციული არჩევნების მოთხოვნა. გარდა ამისა მგონია, რომ 20 ივნისის შემდეგ და ბოლო რვა თვეში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მოთხოვნების ნაწილი არ შესრულდა, მიმაჩნია, რომ მოხდა აი როგორ გითხრათ, ძალიან ბევრი ფრუსტრაცია მოხდა ძალიან ბევრი ადამიანის, ძალიან ბევრი იდეოლოგიის საქართველოში და ჩვენ ვაჩვენეთ, რომ პროტესტს აქვს ძალა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც კონკრეტული მოთხოვნები არ შესრულდეს, პროტესტს აქვს შეუჩერებელი ძალა და მუდმივი პროცესია ეს ბრძოლის, ანუ არც მქონდა ილუზია იმისა, თქვათ ერთ თვეში ან ორ თვეში ან თუნდაც რვა თვეში რაღაცები შეიძლებოდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოკლევადაში სამხრეთ საზოგადოება იზეიმებს წარმატებას, თუმცა ეს წარმატება იქნება დროებითი, თუ ჩვენ ისევ არ გავაგრძელებთ ბრძოლას უკეთეს საქართველოსთვის. ანუ რაღაც ცოტა მარია ეომივიდეს, მაგრამ ეს არის რასაც მართლა გუწყალობთ. ჩვენ ხედავდით მთელი ამ რვა თვის განმავლობაში როგორ გაიზარდა მოძრაობა და როგორ გაიზარდნენ ორგანიზატორები, რომელიც ანუ ახლა არა მხოლოდ სირთხვილიაში არიან, ანუ სხვადასხვა ორგანიზაციებში გადანაწილდნენ. ჩვენ ნახეთ, როგორ შეიქმნა ესე ჩვენს თვალწინ რაღაცა სამოქალაქო ქუჩის საზოგადოებრივი მაუწყებელი, მედია პლატფორმა შეიქმნა. მოკლედ, აი რა პრეცედენტი იყო ეს, როგორ ახსნით ამას, როგორ შეაფასებთ, აი პროტესტების ისტორიაში ეს რამდენად გამორჩეული და რა მნიშვნელობის მქონე პრეცედენტი იყო, ამაზე კითხეთ. ძალიან სუბიექტური იქნება ცხადია, იმიტომ რომ ბოლო რვა თვეა მართლა მეორე ოჯახი არის ჩემი ეს მოძრაობა და სრულიად ერთმანეთს არ ვიცნობდით სირცხვილიას წევრები, საერთოდ ანუ არანაირ შეხება უმეტეს
მათგანთან არ მქონია, თუმცა მივხვდით, რომ არ აქვს მნიშვნელობა რამდენად დაკავებული ხარ, ვთქვათ, ყოველდღიურ სამუშაოთ, იმიტომ რომ ჩვენი უმეტესი ნაწილი, ჩვენი მოძრაობის ადამიანები, ანუ მუშაობენ, ყოველდღიურ სამუშაო აქვთ და ამის შემდეგ ფიქრიბები და გეგმავთ რაღაც შემდგომ დღეებში როგორ მოვიქცეთ. არ აქვს მნიშვნელობა რა ინტერესები გქონთ, ანუ თავი თუ გვაერთიანებს და თუ ეს არის ის, რომ გვინდა უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება, რაღაც ნებისმიერ თემაზე შეგვიძლია მერე უკვე კომპრომისებზე წავიდეთ და რაღაცაზე შევჯერდეთ. ჩემთვის ეს რატოა იყო იმისი რაღაც ძალიან კარგად ჩვენება იმ ფაქტის, რომ ადამიანებს შეუძლიათ კონსოლიდირება, კომპრომისებზე წასვლა, გაერთიანება ერთი მიზნისთვის, ერთი მიზნისკენ და რაღაც გამარჯვების მოპოვება. აი მართლა არ მინდა რომ ფრუსტრებულად ვიფიქროთ თავი, საზოგადოება ფრუსტრებულად იქნას თავი, იმიტომ რომ თქვათ პროპორციულად შეიძლება უკვე არ გვაქვს. არა, იმიტომ რომ გიორგი ბახარია შინაგან საქმეთა მინისტრი არ არის, მაგრამ პრემიერ მინისტრია. ეს ნაბიჯები ხელისუფლების არის რაღაც კარგად დაცილი და კარგად დატესტილი მსოფლიო მასშტაბით და ასე იქცევიან ხელისუფლებები, რომლებიც მიდიან დასასრულისკენ. ესეც არ არის ახალი, ეს არის ჩემთვის პირიქით იმის დამტკიცება, რომ ჩვენ სწორი გზით ვითარდებით. არის კიდე სხვა სამოქმედო ფორმა. ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნების წაგებამდე ვანო მერაბიშვილი დააწინაურა პრემიერ-მინისტრად, გვახსოვს ალბათ. მე კიდე ერთი კითხვა მინდა დაგისვა გახარიას დაწინაურებასთან დაკავშირებით. გახარიას დაწინაურება ახსენე და არ არის ისეთი თემა, რომელსაც რაღაცა ესე 26 მაისი დარბევის მერე იყო, თუ სწორად მახსოვს, ხო? ცოტა მერე, მაგრამ ნუ გადაახრიეს და დაწინაურება არაა ის თემა, რომელსაც ესე ორი სიტყვით შევეხებით, ხო? საერთოდ რა გზავნილი იყო ხელისუფლების მხრიდან ახსენე, რომ კარგად დაცდილი მეთოდია და ცოტა რომ განვავრცოთ, იმიტომ რომ ადამიანები მართლა რავი თვეზე მეტი თუ ორ თვეზე მეტი იდგნენ ქუჩაში, გახარეს გადადგომის მოთხოვნით და საბოლოო ჯამში გახარია გახდა პრემიერ-მინისტრი. რა გზავნილი გამოაგზავნა სამოქალაქო აქტივისტებთან ვიძინა ივანიშვილმა ამ გადაწყვეტილებით? თუ პარლამენტმა დაამტკიცა ბოდიში. Ну, ვიძინა ივანიშვილმა დაამტკიცა, ანუ მე მგონი არავის არ შეჭერა ადეკვატურად მოასწრონეს, რომ პარლამენტი ვიძინა ივანიშვილის გარეშე რამეს გადაწყვეტს, იმიტომ რომ მათ მისნებას ემორჩილებიან. იცით რა არის, ძალიან ბევრს ფიქრობდი აი ამ ნაბიჯზე. Ну, გასაგებია, რომ ეს იყო ძალის დემონსტრირება, ეს იყო გზავნილი, რომ არავის საზრი არ აინტერესებს, რომ მას თავისი დღის ეს რიგი ამ დღის ეს რიგს მიყვება და რაც უფრო მეტ პროტესტს ვაჩვენებთ, მით უფრო მეტი ძალას დაგვანახებს იქიდან მხრიდან და ასე შემდეგ. ჩემთვის პირადად ეს იყო დეკლარირება იმისი, რომ ამ ადამიანს არ აინტერესებს არავის აზრი და მხოლოდ და მხოლოდ თავისი პირადი და რუსეთის პირადი ინტერესებით მართავს ქვეყანას. იმიტომ რომ აი როგორ წარმოგიდგენიათ, აი არ ვიცი მართლა ვინც განსხვავებულად ფიქრობს, როგორ წარმოუდგენია, რომ ადამიანს უყვარდეს თავისი ქვეყანა, ფიქრობდეს, რომ ის დემოკრატიული გზით უნდა განვითარდეს და ყოველდღე არ მიაქციოს და არ მოусმინოს ადამიანების აზრს და იმან თქვათ ჩვენ არ ვიყავთ პარტიულები, ძალიან ბევრს ცდილობდა და თვითონ რომ მოექცამ თავისივე ნათქვამში, რომ ჩვენ თქოს პოლიტიკური პარტიების მიერ ვიყავთ მართულები და მე უკან ვეღარ დაიხია, ანუ ვეღარ აღიარა, ვეღარ ასოთეს ბიძინა ივანიშვილმა, რომ ჩვენ არ ვიყავთ ასეთი პოლიტიკური პარტიის მიერ მართული და თითქოს ანუ ელაპარაკებოდა. თუმცა პოლიტიკოსები ჩანდნენ მარიამ თქვენს გარემოცვაში და ძალიან ადვილი იყო манипуლირება ამ თემით, რომ თქვენ იყავით მართულები, ხო? ხადია, ამ მარტივ შევა იყო, მაგრამ ეს პოლიტიკური პროცესია, რომელიც ამ პოლიტიკური აქტორების გარაშე მისი წარმართვა გონია, რომ არც იყო სწორი და რაღაც მომენტში შევა შეუძლებელიც კი იყო. თუმცა პირველი შემთხვევა იყო ეს აქციების ისტორია, შესაძაც ჩვენ ვიყავით სამოქალაქო მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციაზე და არა პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ აქციაზე და ისინი მოდიოდნენ როგორც დამსწრეები და არა როგორც ორგანიზატორები და ეს ბოლო კითხვას კითხავ თუ შეიძლება, უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს, ჩვენ ვანო მერაბიშვილზე ვსაუბრობთ და ეხლა თქვენ ახსენეთ რაღაც პოლიტიკასთან, პოლიტიკურ პარტიებთან აფილირებულად გვაცხადებდაო მართველი გუნდიო. აი ვანო მერაბიშვილზე საუბრობდით, რა დანაშაული ჩაიდინა მან მათ შორის აქციების ნაწილში. თქვენ ეხლა თქვენი თაობა და ის ვინც დგას იდგა რუსთაველზე აპროტესტებდა სწორედ იმ ფორმით ადამიანების გამოხატვის თავისუფლების და უფლებების შელახვას, რაც გააკეთა თავის დროზე ვანო მერაბიშვილმა, ხო? მე უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრი, აი ვანო მერაბიშვილი რომ გამოჩნდეს თქვენი გულშემატკივრების რიგებში, მისაღები იქნება თუ არა თქვენთვის? აი რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან ერთად რა მნიშვნელობა აქვს? როგორც აღნიშნე, ამ პოლიტიკურ გაერთიანებაში, ამ რაღაც ოპოზიციის გაერთიანებაში არიან პარტიები, რომლებიც ჩვენთვის მიუღებლები არიან.
პირადად ჩემთვის ანუ ვერ ვიტყვი ვიღაცის მხარდაჭერა მიღებელი იქნება ხო ანუ იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება უჭერდეს მხარს იმას რის მხარდაჭერასაც საჭიროთ თუმცა ჩემი პოზიცია პირადი პოზიცია და ეს არის მოძრავის პოზიცია თუმცა არ მგონია რომ განსხვავებულად ფიქრობენ არის ის რომ ცოტა მეცინება კიდევაც, როდესაც ვთქვათ, ხედავ ასეთ ადამიანებს, რომლებიც გამოდიან ციხიდან და პირველად ამბობენ არის რომ უნდა დაემხოს რაღაც რეჟიმი. მიუხედავად იმისა, რომ პატივს ცემი ნაწილში ამან მოიხადა 7 წელი თავის დანაშაულების გამო, მისი მსგავსი განცხადება მაინც მიუღებელი მგონია და არანაკლები დანაშაული აქვს მას სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, თუმცა აქვე გულსვამ ხაზს რომ ახლავე ნომერაბიშვილი 1000 ერთ ფონაკლების საფრთხე საქართველოს ვიდრე ბიძინა ივანიშვილი და მოქმედი პოლიტიკური პარტია მართველი პარტია ქართული ოცნება და რუსეთი რომელიც 2020 წლის წინა საარჩევნო ამ პერიოდში კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთვება ამიტომ ჩემი პირადი აზრია რომ ახლა არ არის დრო ერთმანეთთან რაღაც დაპირისპირებების და წარსულის ხსენების იმიტომ რომ ესეც ასხამს წყალს ქართული ოცნების ნარატივსა და პოლარიზაციას უფრო მეტად ზრდის თუმცა იმისთვის რომ პოლარიზაცია არ გაიზარდოს მგონია რომ ასეთ ადამიანებს ამ შემთხვევაში ხულსო ფანომერაბიშულს უფრო მეტად დიფიქრო რა სიტყვიან და როგორ განსხვავდებას გააკეთებენ თუ ცხადია მათაც და თავი შეიკავონ უბრალოდ აი ამ ქმედებისგან რომელიც თქვენ შეიძლება დაგაზარაოთ. კარგი, მარიამ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გამოხატეთ თქვენი აზრები მაყურებელს შეახსენოთ მარიამ ბაჯელიძე მოძრაობა სირცხვილის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.